ახლა კი კულტურა კონსერვატორიის დიდ დარბაზში დირიჟორი იური ბაშმეტი თბილისის სახელმწიფო კამერულ ორკესტრ საქართველოს სიმფონიეტასთან ერთად კონცერტს გამართავს. საქველმოქმედო კონცერტი ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლის ნიჭიერთა აწრედის მხარდასაჭერად იმართება. კონცერტიდან შემოსული თანხა ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალურ სამუსიკო სკოლას მოხმარდება. კონცერტის გენერალური სპონსორია Georgian Water and Company. კონცერტში ნიჭიერთა აწრედის აღსაზრდელები მიიღებენ მონაწილეობას. Очень давно не был в Грузии, в Тбилиси. დიდი ხანია თბილისში არ ყოფილვარ, აქ ბევრი მეგობარი მყავს. ნიჭიერთა აწლედის ბევრ მოსწავლეს ვიცნობ, რომლითაც უნდა ვამაყობდეთ. მე ვფიქრობ, რომ ამ სკოლას დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ. ამიტომაც ჩამოვედი საქართველოში, რომ სკოლას გაძლიერებაში დავეხმარო. В этой школе. გვინდა რომ ყურადღება მივიქციოთ. გვინდა რომ ამ ადამიანის, ამ მუსიკოსის დამოკიდებულება ჩვენი სკოლისადმი იყოს სამაგალითო მათთვის, ვინც ჩვენ გვერდზე ცხოვრობს და ვისაც უფრო უნდა აინტერესებდეს ჩვენი სკოლის კეთილდღეობა.